ეს არის კონსტანტინე. რატო ამბობს ორი პასუხი? აქ უკვე გვასწავლის ჯეიმს ნორტის ეკლესიის ისტორია. ესეც ამდენი ინფორმაციას უმოვა. არა, ესეც ოფიციალური დოკუმენტებია. არა, მოიცავ, ეს ეხება პერგამოს პერიოდს, მე გეტყვი, რატო ეხება და უნდა მაყურებელს უყურებს, ხომ უნდა მიხვდეს რა ზემიძის ლაბარაკი. ჯეიმს ნორტი, პროტესტანტი, ავტორია ეკლესიის ისტორიის, ბაპტისტი. და უკვე როგორ იწყებს? პასეკის დღესასწაული თარიღის თავისთავად არ წარმოადგენს საღვთისმეტყველო საკითხს, უკვე ამაში შეცდა. მან ამას მე მაგრამ მან ადრეული ეკლესიაში მრავალი თეოლოგიური დისკუსია გამოიწვია. თუ საღვთისმეტყველო საკითხი არა, მაშინ დისკუსია რატო გამოიწვია? თავისთავად წინამდგება. მან მეკლი ინგლისურად შეიძლება სხვანაირად ლაპარაკოს, რადგან ეს ნათარგმნი შეიძლება არასწორადაა. შეიძლება ნათარგმნი ბრალია. მრავალი ქრისტიანი განსაკუთრებით მცირე აზიაში მეორე საუკუნეში განაგზავნა პასეკის ზიმს ებრაული კალენდრის შესაბამისად ნისანის თვის მე-14 დღეს, რაც ამ ზიმს აკავშირებდა ებრაულ პასეკის ზიმთან. ანუ ეს საერთო იყო, ქრისტიანებს ებრაელებს ჰქონდათ ერთი დღე და ამას ორივე ერთად აღნიშნავდა შუა აზიაში. სხვა ქრისტიანები მიიჩნევენ, რომ პასეკი უნდა ერთხოვდეს კვირა დღეს. ეს უკვე ელენესტე ელენები წარმართულები და მოსულ მე რო გითხარი მოახსენე ბა ისა ფსევდო ბანაბას სახარება და იუსტინ წამებულის აპოლოგია ნაშრომი. ეს არის 140-150 წლები, აქედან იწყება ეს ყველაფერი. კვირა დღეს არის, რომელიც მოზრდა ნისანის მე-14 დღეს. იმ ქრისტიანებს, რომლებმაც პასეკი უშოოდ ნისანის მე-14 დღეს მიაბეს, უწოდეს კვადროდეციმიანები, ანუ ლათინურად მე-14-ები. მღელვარება მოხდა 120 წელს, უყურე, იოანეს სახელგამოცხადების წიგნად დაწერილი 20 წლის შემდეგ. მაშინ, როდესაც რომში მრავალი კვადროდეციმიანები აღმოჩნდნენ, ისინი ებრაულ პასეკის ჟამს მარხულობდნენ, შემდეგ კი ზეიმობდნენ. რომაელები კი მარხვას კვირამდე განაგზობდნენ. ანუ რომაელები ვირ? ელენები. ხედავ რა სწორაა? იმან რომ ზოგიერთი ქრისტიანი მარხულობდა იმ დროს, როდესაც ზეიმობდნენ, საკმაოდ უსიამოვნო გზნობები არაკეთილ მოსულნე საუბრებდა ბოლო ჯამში მოძღვრების საღვთისმეტყველო სიწმინდესთან დაკავშირებული შეშფოთება გამოიწვია. ეპისკოპოსი პოლიკარპე სპეციალურად ჩამოვიდა სმირნიდან რომში. სმირნი პოლიკარპე იყო იოანე მოციქულის მოწაფე. როდესაც სმირნის ეკლესიას დევნილი იყო პოლიკარპე ხელმძღვანელობდა. პასტორი იყო პოლიკარპე როდესაც. ეპისკოპოსი ეს ისტორიული ფაქტებია, ხო? ეკლესიის ისტორია ხო ისწავლენ, ესა. ხო, ორა, და სმირნიდან რომში ეპისკოპოსი ანეკიდან შექმნილი სიტუაციის განსახილვად, თუმცა მათ ვერ შეძლეს რომელიმე კომპრომისული გადაწყვეტილების მიღება, გარდა ურთიერთმოწოდებისა მოთმინებისაგან. სიტუაცია მწვავედ რჩებოდა იმ დრომდე, როდესაც რომის ეპისკოპოსი ვიქტორის გახდა. იმისი მარცხენობის წლები არის 1099-99, რომელმაც ამ კონფლიქტის გამო მცირე აზიის ეკლესიები ანათემას გადასცა. მცირე აზიელები განაგზავნდნენ მე-14 დაცვას, რომაელები კვირა დღეს, პასეკის. უკვე დაწყევდა ანათემას გადასცა ეკლესიები. ნახე ამ ხელად განხეთქილება წარმოვიდა. ორი პასეკს ამიტომობს ისა კონსტანტინე. ორ პასეკს აღვნიშნოთ წელიწადში. ეპიზოდი წარმოდგენება მნიშვნელოვნად არ არის მხოლოდ იმიტომ, რომ განიხილებოდა ესეთი დიდებული დღესა, როგორც პასეკი იყო, არამედ იმიტომაც, რომ მან გამოაშკარა რომის ეპისკოპოსის სულ უფრო მზარდი როლი. ეფესოს ეპისკოპოსი პოლიკარპე პროტესტს აცხადებდა, რადგან მის აზრით ვიქტორი არც უფლება და არც ხელმწიფება ქონდა რომ განეკვეთა მცირე აზიის ეკლესიები, რადგან ისინი მყარად იყვნენ დაკავშირებული სამოციქულო ტრადიციებთან. აი სამოციქულო ტრადიციები რომელი იყო? ვინც ებრაელებს იმას იცავდა? ირინეი ლეონელი, რომელსაც მცირე აზიური წარმოშობა ჰქონდა, მაგრამ მიღებული ჰქონდა რელიგიური პრაქტიკა დასავლური პრობლემა, ასევე გამოვიდა ვიქტორის წინააღმდეგ. მისი აზრით ირინეი ლეონელი ეკლესიის მამად ითვლება, რომ იცოდეთ. მისი აზრით რომის ეპისკოპოსს არ გააჩნდა ძალაუფლება მცირე აზიის ეკლესიების
ეკლესიებზე. ვიქტორმა უარით თქვა თავის განკვეთაზე, თუმცა მიუხედავად ამისა, კამაჩი გაიმარჯვეს პასექის ზეიმის რომაელმა თარიღმა. ანუ იმარაქვია, კონსტანტინემ გამოაცხადა. პასექის დღის განსაზღვრებისათვის გამოიყენებოდა განსხვავებული ციკლი, 19 წლიანი, 84 წლიანი და 111 წლიანი და მრავალი სხვა. ნიკეის კრებამ ეს საკითხი განიხილა შემდეგ დადგენილები დღეების დასტურის ფორმულა, რომელთაც რესაც დღესაც ვსარგებლოთ. პასექის აღნიშვნა საგაზაფხულო ბუნიობის პირველი კვირა დღეს, 21 მარტი. თუმცა მიუხედავად ასეთი გადაწყვეტილება, განსხვავებული პასექის დროს აღნიშნავენ განსხვავებულ მომავალშიც მრავალ სიძნელეებს ქმნიდა. აი რატო ვთქვი ეს ყველაფერი, თან ვიდეო რო ჩაწერილი იყო, იმიტომ რომ ამ ვიდეოს ვერ დავდებ, ხალხი გაიგებს და ამ დოკუმენტებს არ კითხულობს ხალხი და კიმეც მოისმენს. ეს ყველაფერი იცი მიწასამეთ ყველა, რომ ეს დღეები და თარიღები შეიცვლება? გახსოვს? დანიელმა 7:25-ში, ნახე? უზენაესის წინააღმდეგ ილაპარაკებს და უზენაესის წმინდანებს შეავიწროებს, დადგენილი დროებისა და რჯულის შეცვლას განიზრახავს. და შეიძლება ომერი ამას ისაძერია? ეს მოხდეს ეს პერიოდი და უყურე რატოა ეს დადგენილი. ხოდა კიდევ უნდა გამიორდება, მოხდება კიდევ. უყურე. ლევიტელთა 23-ის მეოთხე მუხლში შეგვეწერია უყურე. აჰა, საუფლო დღესასწაულები, წმინდა შეკრება, რომელიც უნდა გამოცხადოთ მათთვის დანიშნულ დროს, ანუ კონკრეტულ დროებს აძლევს ღმერთი და ამ დროში უნდა იყოს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ დროებში ცვლის ეგა. ჯერ ხო შაბათი კვირი ჩაანაცვლა, მერე ეს გააკეთა და მერე ეკლესიის დანარჩენ ისტორიებს როგორ მიხილავთ, გეთქვით რა როგორ მოხდა ყველაფერი. ანუ პერგამოს ეკლესიის მომენტი იყო ის, რომ ეს ბილყამის ნამცხვრის პოლიტიკის სწავლებამ შემოიტანა ისეთი განხეთქილება, ისეთი ეკლესიაში ისეთი სწავლება, რომელმაც ეკლესია დაახლოვა სახელმწიფოსთან და სახელმწიფომ უკვე თავისი კანონები და წესები ჩაამატა ყველაფერს. ამას ჩვენ უკვე შემდეგ თეატრის ეკლესიის დროს, როცა ვისწავლით, განვიხილავ თეატრის ეკლესიაზე. თუ ძალიან მნიშვნელოვანია თეატრის ეკლესიაზე ყველაფერი, რაც თუ სიბილწე შეიქმნა, ხატების თაყვანისცემა, ესენი ყველაფერი მაგ პერიოდს ეკუთვნის ეს. მაგრამ პერგამოს ეკლესიას იყო მცირე, რადგანაც ჯერ დასაწყისი იყო. ყველაფერი დასაწყისი იყო, მაგრამ ამას ყველაფერმა ნელ-ნელა იყრიბა ეკლესიაში. ამ გამართლებას მასში მოვიანია თორე მალე მოვა შეთან და შეგებძოლები მათ ჩემი პირის მახლობლად. ჩემი პირის მახლობლად რა, ისევე ბიბლიის სიტყვით, რადგანაც იყო რომის იმპერიაში მაგ დროს ხალხი, ვინც არ აღიერებდა რომის კონსტანტინეს სიმას ძალაუფლებას, არ აღიერებდა ამ ნამცხვრის პოლიტიკას და ისინი უკვე იქცნენ დევნაში. ამის ბრწყინვალე მაგალითი არის ისე ინგლისის ეკლესიები, რომელიც შემდეგ რომის კათოლიკურმა ეკლესიამ დაიპყრო ომით და იმით. მაგრამ მანამდე რა ქვია, ამოდინე ინგლისში ეკლესიები, სანამ რომის იმპერია შევიდოდა, რომის მეგობრები კათოლიკური ეკლესიაში შევიდოდა, მანამდე შაბათს იცავდნენ. ინგლისის ისე, ანგლო-საქსონები. საქსონური ეკლესია. ბრიტანეთში, ეს მე-19 საუკუნემდე ბრიტანეთში შაბათს იცავდა ეკლესია და იცავდა დღესასწაულებს. ეკლესიებს ეს სწავლება უკვე არის მოსული არა. ხო, შეიძლება ხოდა. წინასწარმეტყველება იმის შესახებ არის, რომ დაუბრუნდება ეს ყველაფერი. თავისთავად ეკლესია მოინანიებსო. მივა არის ეკლესიას რა იცი ბო მოინანიებონი განისვენა იმას არაშველა. იმას არაფერი გასვი მან არ იცოდა იმას რაც სამდა და იმის ერთგული თუ იყო ისე. იცოდა, მაგრამ უბრალოდ ამ სისტემის მსხვერპლი აღმოჩნდა მაგალითად. ვერ გეტყვი. არ ვიცი, მე ღმერთის იმას როგორ გითხრა. ერთი ვიცი, მაგრამ თქვა, რომ დაჩენილი იყო. ახლა